დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი ოზურგეთის დღეს და იმ პროფესიული სასწავლებლის და იმ პროფესიული სასწავლებლიდან სასწავლებლის კურსდამთავრებულთათვის, რომლებიც არიან ის ვიწრო სპეციალობები, რომელიც დღეს პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სამუშაო ადგილებს ქმნის. დასაქმების ობიექტებიდანაც მოთხოვნა არის იმისა, რომ უნდა იყოს სერტიფიცირებული ამა თუ იმ პროფესიის ადამიანები, კურსდამთავრებულები და ეს კოლეჯი სრულიად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რა მოთხოვნებიც დღეს წამოჭრილი არის ზოგად საბაზრო სისტემიდან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და მე ვსურვებდი უფრო ფართო მასშტაბი მისცემოდეს ამ ყველაფერს. კიდევ ძალიან საინტერესო და საყურადღებოა, რომ რეგიონალური ცენტრია ეს, ჩვენ გვაქვს ლანჩხუთისა და ჩოხატაურის რაიონები, რომლითაც და რომლებიც ჩვენ ინფორმაციით უკვე არიან დაინტერესებულები იმისა, რომ ჩამოვიდნენ ბავშვები და მიიღონ პროფესიული განათლება და არ ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია. პლუს ამას ისიც ცნობილია, რომ გურიის ახალგაზრდები ძალიან აქტიურები არიან და უსურვებ ყველა წარმატებას და წინსვლას აი ამ მიმართულებებით. 27 სექტემბრამდე გრძელდება რეგისტრაცია და ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი აქციით ხელი შეუწყოთ რეგისტრაციას თითოეულ მომავალ პოტენციურ სტუდენტამდე მივიტანოთ, მათ მშობლებამდე მივიტანოთ ის სიახლეები, რასაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ახორციელებს და ვთავაზობთ პროგრამებს, საკონტაქტო ინფორმაციას, ვის შეიძლება მიმართონ, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მათთვის სასურველ პროგრამაზე დარეგისტრირდნენ. წლევანდელ წელს კიდევ უფრო მეტ მსურველს ველოდებით 15 სხვადასხვა პროფესიაზე. ასაკი არ არის განსაზღვრული. სახელმწიფოს მიერ ფინანსდება ყველა მსურველი, ვინც პროფესიულ წესებას გადალახავს და მიიღებს მინიმალურ ქულას 25.01 ქულას. დღეს კოლეჯის სტუმრები არიან ჩვენ დამსაქმებლები, უამრავი ასეთი დამსაქმებელი ყავს, გაფორმებული გვაქვს 100 ხელშეკრულება და 100 მეტი მემორანდუმი სხვადასხვა მეწარმეებთან. ისინი დღითიდღე უფრო მეტ კადრებს ითხოვენ ჩვენგან, კვალიფიციურ კადრებს, ჩვენ ძადვართ ამ კადრების მოსამზადებლად. კიდევ სტუმრად ყავს, როგორც ყოველთვის ჩვენ გვერდით არის მხარის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით იმისთვის, რომ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ პროფესიულ განათლებას რაიონში და გვეხმარებიან მის პოპულარიზაციაში სოფელში და ქალაქში.